საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენლები რუსეთის პრეზიდენტის აღიარებასთან დაკავშირებით ქვეყანაში აგრედიტებულ დიპლომატებს შეხვდნენ და საკუთარი განცხადება გააცნეს. Პუტინის პირდაპირი აღიარება, რომ 2008 წლის აგრესია წინასწარ განზრახული ხასიათის იყო, კონფლიქტის არსის შეფასებისთვის მნიშვნელოვან საფუძველს იძლევა. საუბარია რუსეთის პრეზიდენტის განცხადებაზე, რომლის მიხედვითაც რუსეთში 2006 წლიდან საქართველოში შემოჭრის გეგმა არსებობდა. Პუტინის განცხადებების ფონზე საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობას რუსეთს ეწოლის გაგრძელებისკენ მოუწოდებს, რომ მოსკოვმა საოკუპაციო ძალები საქართველოდან გაიყვანოს. Ეს არის ფაქტი, რომელმაც კიდევ ერთხელ ახალი ფაქტობრივი გარემოები გამოავლინა რუსეთის მოტივაციასთან დაკავშირებით. აღიარებული იქნა თუ რა გეგმები იყო და როდედან იყო ეს გეგმები და შესაბამისად ეს არის ის განვითარება, რომელიც საჭიროებს შეფასება საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან.